ხოლოში თბილისი დან სამუშაო ვიზიტით ჩასული კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებიც წინასწარ დაჯავშნილ სასტუმროებში არ შეუშვეს. პარტიის წევრების განცხადებით სასტუმროებზე ზეწოლა ხელისუფლებამ განახორციელა, ხოლო ცენტრში მდებარე სასტუმროს ადმინისტრატორი ციური ბოლქვაძე კი აცხადებს, რომ ქართული ოცნების წევრების დაბინავებაზე უარის ღრმა გაუგებრობის გამო მოხდა. მეორე სასტუმროს მეპატრონ ეთალიკო შანთაძემ კი კომენტარისგან თავი შეიკავა. ყველანაირად მოხდა შეთანხმება და ჩვენ დამშვიდებული გადაწყვეტილი ვქონდა, რომ ამ სტუმრებს დავაბინავებდით მაგ და მოხდა. შემდგომ მეორე დღეს, როცა დაგვებინავებია, იმ საღამოს დაგვირეკეს, რომ ვერ მივიღებ სტუმრებს. თბილისიდან ჩამობრძანებულ სტუმრებს დაუბლოკეს ყველა სასტუმრო, რის გამოც მოგვიწია ღამის 3:00-ზე ჩამოსვლა და ღმერთს მადლობა ხულოში სტუმართმაც პრინზლობის ადასესი არ მოშლილა, ხულოელმა მოსახლეობამ თავიანთ ბინებში მიუჩინეს ბინა მობრძანებულ სტუმრებს. ხელშეკრულება იყო გაფორმებული და ეს მე არ ვიცოდი. ოდესაც უფროს მოვალე მითხრა, რომ ხელშეკრულება არ გაფორმებული და ურეკეთ და უთხარით, რომ ხელშეკრულება ყოფილა გაფორმებული და ოეცნ შავშან.